ვიზერ დებოდი და ხდებოდი რაღაცა არის სხვანაირი ჩვენ ხალხი სხვანაირი ვართ იკაბარდინები სხვანაირი სხვანაირი არიან და სკოლაში უკვე ჩუმად გაკვეთილების მერე ჩვენი მესხი მასწავლებელი გვასწავლი და ჩვენი ისა წერა კითხვას საქართველოს წერა კითხვას გვასწავლი და ხოდა მერე გავიგე რომ мама ჩემი და ისა ბაბუა ჩემი და ბებია ჩემი ცოდნია ის ქართული ენა თურმე და ვერ ლაპარაკობდნენ ეთქობა რაღაცა იყო შეზღუდვა ხო ბაბუა ჩემი ამას ასწავლიანო ამას გასწავლიანო ბაბუა ჩემი მეუბნებოდა ვაიმე საიდან იციო იცი მეთქი ძილიში ეს არის მეთქი ნახე რა კარგად შენ ლაპარაკობ უფრო კარგად ამბობ შენ მეუბნებოდი ბაბუას ჩუმათო არავის არ უთხრა და ეს უნდა იცოდეო შენო და კარგად ისწავლე კარგად თუ ისა ბოლოს მაინც იქ მივალთო